ჯერ არასდროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი. დუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქროლით იწვევს, ცისფერლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი ჯერ ცამი არ მახსოვს. მთვარე თითქოს ზამბახია შუქთან ქთალი მძივით და მის შუქში გახროლი სუბუქსის მარივით მოსჩანს მთვარი და მეტეხი თეთრად მელარე. ო, არასდროს არ ყოფილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემს ახლო აკაკის ლანძს ზინავს მეპურძილით, აქ სევდიან სასაფლაოს ვარდი და გვირილით ეპირმა ვასკვლევების ქსომა მხიარული, ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლად სიარული და მეც მოვხვდე სიმღერებში თვის სევდიან გედად, ონ თათუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმაროეთ შეისხა ციდან ცამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალკდები, როგორ გძნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რო აღზარდა სიკვდილის გზა რა არის ვარდის ფერგზის გარდა, რომ გზაზე საპარია მგოსან ციტამავე, რომ რას დროს არ ყოფილა ასე ნაზი ღამე, რომ აჩრდილო მეფეს ახლო სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით ვხვდები, რომ დაკვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი. Я раз просто, арпута, паре, ассе, блядь.